დღეს არის ერთი წელი, რაც მას შემდეგ, რაც რესპუბლიკური პარტიამ ჩაატარა ყრილობა, ეს 2013 წლის 3 ნოემბერს. ამ ერთი წლის მანძილზე მინდა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე გამახვილო ყურადღება, და დღეს მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზეც. ამ ერთი წლის მანძილზე ჩვენ ყველაზე მთავარი, რაც ხაზგასასმელია, ეს თვითმმართველობის არჩევნები. ამ არჩევნების შედეგად მოპოვებული მანდატების რაოდენობა ჩვენ და ჩვენი მთავარი პარტნიორი ლიბერალური პარტია, ასევე თავისუფალი დემოკრატები წარმოადგენთ მეორე პოლიტიკურ ძალას დღეს თვითმმართველობის დონეზე. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ ჩვენ ძალიან მყარი, სერიოზული ადგილობრივი ორგანიზაციები გვყავს რესპუბლიკურ პარტიას და თითქმის მთლიანად საქართველო დაფარულია ამ ორგანიზაციებით. ყველა საკრებულოში გვყავს წარმომადგენელი, ორი საკრებულოს გარდა, ასევე ძლიერი ფრაქციები. ხაზი გაუძლო მინდა იმასაც, რომ ჩვენ ლიბერალური ოჯახისგან, ეს არის ALDE, ალიანსი ევროპული ლიბერალური პარტიების და LI International, რომელიც არის საერთაშორისო ორგანიზაცია ასევე ლიბერალური პარტიების, სადაც ასევე პარტ გაწევრიანებული ჩვენ პარტნიორ პარტიასთან ერთად, თავისუფალ დემოკრატებთან ერთად, მივიღეთ ძალიან კარგი გამოხმაურება იმ განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც შეიმუშავა საქართველოს რესპუბლიკურმა პარტიამ. ეს არის მომდევნო ორი წლის პოლიტიკური დღის წესრიგი. ეს განცხადება დევს მთავარ გვერდზე ლიბერალ ინტერნაციონალის, რომელიც მიესალმება ლიბერალური ძალის რესპუბლიკური პარტიის კოალიციაში პროაქტიურ მოქმედებას და იმაზე საუბარს, რომ დღევანდელი კოალიცია უნდა იქცეს ევროპული სტილის კოალიციად. შეთავაზებულია როგორც ცოტ ორი მოდელი. აქვე მინდა ხაზი გაუსვა და ვისაუბროთ დღეს მიმდინარე ყველაზე აქტუალურ თემაზე. ეს არის თავისუფალი დემოკრატების თემა და ასევე თავდაცვის უწყებაში მიმდინარე საკითხები, გამოძიებასთან დაკავშირებული საკითხები. მე მინდა კითხოთ, თავად ვარ პოლიტიკური საბჭოს წევრი, პოლიტიკურ საბჭოზე იყო ამ თემაზე საუბარი და ის რწმენა, რომელიც მე მანამდე მქონდა თავდაცვის მინისტრთან დაკავშირებით, უფრო მეტად გამიმყავდა და გამიმხრმავდა. ის არის ძალიან მყარად და კარგად ჩახედული ამ საქმეში. თავისუფალი დემოკრატები არიან ჩვენი პარტნიორები, ჩვენ გვაქვს კარგი გამოცდილება მათთან პარტნიორობის და თანამშრომლობის და ჯერა ამ თავდაცვის მინისტრის, რომელიც არის მყარად დარწმუნებული თავისი თანამშრომლების უდანაშაულობაში, არსებობს შეკითხვები პოლიტიკურ ნაწილზე ამ საქმეში და მინდა აღნიშნო, რომ პოლიტიკური ნაწილზე და პოლიტიკურ ანგარიშებზე კითხვები იქნება თუ არ იქნება, დამოკიდებულია იმაზე, რამდენად გამჭვირვალეს წარიმართება ეს პროცესი და მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ გრიფიადევს საქმეს, როდესაც პროკურატურის ზეწოლაზეა საუბარი და პროცედურულ დარღვევებზე, რა თქმა უნდა, კითხვები დარჩება და ძალიან მნიშვნელოვანია ამ კითხვების გაქრობისთვის და გაქარწყლებისთვის, რომ არ იყოს მხარე პრემიერი. ჩვენი კოალიციური პარტნიორი ერთ-ერთი ლიდერია ირაკლი ალასანია კოალიციაში და ყველა პარტია უნდა იყოს და ყველა წევრი ამ კოალიციის უნდა იყოს მზად იმისთვის, რომ სოლიდარობა გამოუცხადოს ჩვენს პარტნიორ პარტიას კოალიციაში. ჩვენ რესპუბლიკური პარტია სოლიდარობას უცხადებთ და ვაცხადებთ, რომ ეს არის ჩვენი პარტნიორი პოლიტიკური ძალა და იმედს გამოვთქვამთ, რომ ამ პროცესი, ეს პროცესი გამჭვირვალეს და ღიად წარიმართება და გაქრება ყველა კითხვა, რომელიც დღეს არსებობს საზოგადოებაში პოლიტიკურ ანგარიშებასთან დაკავშირებით. თუმცა დიმიტრი ლოკიმანიძე აცხადებს, რომ იმ შემთხვევაში, თუ თავდაცვის მინისტრი ჯერა თავისი მოადგილეს და ასე შემდეგ, მაშინ დგება მთავარი პროკურორის საკითხიც. ანუ მან დაუფრო შეცდომა. რა თქმა უნდა, ამ კონკრეტულ საქმეში პროკურატურის პასუხობა ძალიან მაღალია. ეს არ არის ჩვეულებრივი საქმე, ამიტომ იმ შემთხვევაში ეს აღნიშნული იყო არა მხოლოდ ერთი რამდენიმე პოლიტიკოსმა აღნიშნა ამასთან დაკავშირებით, თუ პროკურატურა დაუშვებს შეცდომას და პროკურატურა იქნება ამ შემთხვევაში ბრალეული იმაში, რომ არასწორად დაიწყო საქმე ან არ დამტკიცა ბარელობა, რა თქმა უნდა, უნდა დადგეს მთავარი პროკურორის პასუხისმგებლობის საკითხი. მაგრამ ეს არ არის ჩვეულებრივი საქმე, ეს არის სერიოზული ბრალდებები. პრემიერი ანუ იყო ხარ, მაშინ ჩვენ შეგვიძლია და თავის მიმართ გააცხო ნაცარები. ამ ისტორია გამოიწვია პროკურატურა
მინისტრი არ უნდა იყოს მხარე, ის მის დაქვემდებარებაში როგორც სამინისტრო, ასევე პროკურატურა, ის მისი განცხადება, რომ მე მაქვს კითხვები მინისტრთან, მე ვფიქრობ, რომ არასწორია, მას კითხვები არ უნდა ქონდეს მინისტრთან, კითხვები არსებობს პროკურატურას აქვს კითხვები, სასამართლოში გადავა ეს საქმე, რაც შეეხება მინისტრის და პრემიერ-მინისტრის დონეს, აქ კითხვები არ უნდა არსებობდეს, რადგან პრემიერ-მინისტრი არ არის, ასე ვთქვათ, კითხვების დამსვლელი და ბრალდებელი, მე ვფიქრობ, ეს არის არასწორი, სწორედ ესეთი დამოკიდებულება ბადებს შეკითხვებს, რომელიც არსებობს პოლიტიკურ მხარესთან დაკავშირებით, ან პოლიტიკურ ანგარიშტორებასთან დაკავშირებით დღეს ამ საქმეში. სამწუხაროდ ეს კითხვები იქნება თუ არ იქნება, იმაზეა დამოკიდებული, რამდენად ღია იქნება პროცესი და რამდენად არ იქნება მხარე პრემიერ-მინისტრი ამ საქმეში. მე ვფიქრობ, რომ არასწორია, როდესაც მინისტრი არის ასეთ მნიშვნელოვან შეხვედრაზე, მაშინ მოხდეს დაკავება და მან ამის შესახებ გაიგოს, როცა არის ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრაზე ქვეყნის გარეთ. ეს იყო არასწორი და ამასთან დაკავშირებით არა მხოლოდ მე აღნიშნა, ასე ვთქვათ, ბევრმა პოლიტიკოსმა, ასევე ჩვენმა პარტნიორმა აღნიშნა ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. ეს საკითხი, ასე ვთქვათ, ამ კონკრეტულ მომენტში ამას არანაირი საფუძველი არ აქვს. ჩვენი რესპუბლიკელების განცხადების შემდეგ, რომელიც ეხებოდა დღეს არსებულ გამოწვევებს და შეთავაზებას, ორი მოდელის შეთავაზებას კოალიციის გასამჯობესებლად, ამ განცხადებამ გამოიწვია შეკითხვები, რომელსაც მე ვფიქრობ საფუძველი არ ჰქონდა, მაგრამ მთელი განცხადების სულისკვეთება იყო კოალიციის დემოკრატიულობაზე და გამოჯობესებაზე. დღეს ეს საკითხი არ დგას დღის წესრიგში. ჩვენ განაცხადეთ, რომ კოალიციაში ვრჩებით, კოალიცია უნდა იყოს ერთიანი და დემოკრატიული და ეს დღევანდელი მიმდინარე საკითხი ბადებს იმ შეკითხვებს, რომელზეც საუბრობდით კოალიციის კოალიციიდან გასვლასთან, არა გასვლასთან დაკავშირებით და ეს შეკითხვებით სწორედ იმიტომ, რომ დღეს ეს საქმე არ არის ღია და გამჭვირვალე, გრიფიადებს ამ საკითხს, საჭიროა მისი გამჭვირვალობა უზრუნველყოთ და კონტროლი საზოგადოებიდან, მით უმეტეს, როდესაც აი გუშინ გაკეთდა განცხადება, რომ პროკურატურის მხრიდან არის აქვს ადგილი ზეწოლას, რომ ამ საქმის გამჭვირვალე წარმართვა და ისევ ხაზს გაუსვამ, პრემიერის მხრიდან არა მხარეც წარმოჩენა, არამედ პარტნიორად წარმოჩენა ამ საქმეში იქნება იმის საფუძველი, რომ არ გაჩნდეს არავითარი კითხვები კოალიციის დაშლასთან ან პარტიების კოალიციიდან წასვლასთან დაკავშირებით. ამ განცხადებების შემდეგ მხოლოდ ორი პოლიტიკური საბჭოს შეხვედრა გამართა. პირველ შეხვედრაზე შევთანხმდით, რომ უახლოეს მომავალში დავიწყებთ ამ საკითხების განხილვას. ბოლო პოლიტიკური საბჭო, როგორც გითხარით, ხა დეტალებზე არ ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, პოლიტიკური საბჭოს, მაგრამ ეხებოდა ერთ-ერთი საკითხი იყო თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე ეს პროცესები და გამოძიების საკითხები, სადაც მე კიდევ ერთხელ გამემყარდა, ასე ვთქვათ, რწმენა და ნდობა ჩვენი პოლიტიკური პარტნიორის ირაკლი ალასანიას მიმართ. იმედი მაქვს, რომ ჩვენი განცხადებაში წამოჭრილი საკითხები უახლოეს მომავალში განიხილება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კოალიციის სიმტკიცე, სიმყარე, მისი დემოკრატიულობა უზრუნველყოთ და ვისაუბროთ იმ მოდელებზე, რომელიც გარდაქმნის სპეციფიკ ღევანდა სპეციფიკურ კოალიციას, რომელსთან დაკავშირებით ბევრი კითხვა ჩნდება სხვადასხვა პროცესების დროს, გახდეს უფრო დემოკრატიული და ევროპული სტილის კოალიცია, სადაც იქნება კონკრეტული შეთანხმება კოალიციის შიგნით ან ერთი დიდი კოალიციური შეთანხმება, რაც აუცილებელია კოალიციის ეფექტიანობისთვის. მე როგორც იცით, ვარ პარტიის თავმჯდომარე, მაგრამ ასევე ვარ თბილისის საკრებულოს წევრი, ფრაქცია რესპუბლიკელების თავმჯდომარე. გუშინდელი ერთ-ერთი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემა ქუჩის გადარქმევასთან დაკავშირებით, მე თვითონ თბილისში არ გახდით, არ ვესწრებოდი ამ სხდომას, ამიტომ კენჭისხაში მონაწილეობა არ მემიღია. ჩვენი ფრაქციის წევრებიც არ ესწრებოდნენ ამ სხდომას. სამწუხაროდ ყველაზე დიდი პრობლემა ამ საკითხთან დაკავშირებით არის ის, რომ ხშირად პროცედურები ირღვევა და 60-50 ქუჩა ერთად შემოდის გადარქმევასთან და სახელდებასთან დაკავშირებით საკრებულოს სხდომაზე. ყველაზე ცუდი რაც მოხდა გუშინ, გარდა იმისა, რომ
ჩვენს გადაერქვა სახელი და არ მოყოლი ამას არავითარი განხილვა და დისკუსია საკრებულოს შიგნით, როგორც ვიცი, არის ის, რომ ოქმი, რომელიც გამოვითხოვე კენჭისხევთან დაკავშირებით, მასში დაფიქსირებულია, რომ მომხრე იყო დავით ზურაბაშვილი, რომელიც საერთოდ არ ესწრებოდა საკრებულოს თხოვნას და ესეც არის ერთ-ერთი მძიმე, ასე ვთქვათ, საკითხი. ასევე ალიკოლისაშვილის ხელმოწერა, უსწორად ხმის მიცემა ეს ელექტრონულად ხდება, რომელიც ასევე არ ესწრებოდა საკრებულოს თხოვნას და ეს იმედი მაქვს, რომ ეს იქნება. ჩემი ხელმოწერა იქ არ არის. გეტყვით, რომ ჩვენ ვართ დროებით შენობაში, სადაც ელექტრონულად ხდება ხმის მიცემა, არსებობს ბარათები, რითაც რეგისტრირდება თითოეულ დეპუტატ და აძლევს ხმას. ეს ბარათები არ გვეკუთვნის ჩვენ, ეკუთვნის საკრებულოს. ამიტომ, რომ ჩვენ მივდივართ თუ არა, ისინი აფიქსირებენ ამ ბარათს და იტოვებენ. თუ ბარათი დატოვე და მე ტოვებ, როგორც წესი, არ მიმაქვს რა თქმა უნდა მათი საკუთრება, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თითი დააჭიროს და ამით მიცეს ხმა ამ თუ იმ კანონის წინააღმდეგი ან მოუხდეს. ალბათ ამას ჰქონდა ადგილი სამწუხაროდ ალეკოს და დათოს შემთხვევაში.